Politikuri partija თავისუფალი დემოკრატების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გურჯაანის საგარეჯო სიღნაღისა და დედოფლის წყაროს საარჩევნო ოლქში დავით ჯუნიაშვილია. Კანდიდატი ამომრჩევლებს არჩევის შემთხვევაში პრობლემების სააშკაროზე გამოტანასა და მოგვარებას პირდება. დავით ჯუნიაშვილი 2010 წლიდან თავისუფალი დემოკრატების წევრია და პარტიის გურჯაანის რაიონულ ორგანიზაციას ხელმძღვანელობს. მე ვიქნები მათი ხმა თითოეული ამომრჩევლის ხმა უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში და ყველა მათ პრობლემას დაუფარავად გავახმოვანე. კახეთი წარმოუდგენელია საერთოდ გლეხის გარეშე და მევენახეობის გარეშე, ესე ვიტყოდი. ჩვენ რას პირდებით? ჩვენ პირდებით და მე პირადად იმას, რომ ყოველი თითოეული გლეხის შრომა იქნება დაფასებული.